პოლიტიკური პარტიებისთვის 17 შემომწირველის დაყადაღებული ქონების აუქციონზე გატანა დღეიდან იწყება. პოლიტიკური პარტიებისთვის დაუსაბუთებელი წარმომავლობის თანხების გადარიცხვის მოტივით 17 პირის წინააღმდეგ სამართალდარღვევათა ოქმებით აუდიტის სამსახურმა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. რომლის გადაწყვეტილებითაც 17 პირი გადარიცხული თანხების 5 ოდენობით დაჯარინდა. ერთ-ერთი მათგანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ბეჟანოდიშვილია, რომელიც 25000 ლარით დაჯარინდა. გარდა ბეჟანოდიშვილისა, დანარჩენმა 16 პირმა დაჯარიმების შესახებ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციოში გაასაჩივრა. სააპელაციო სასამართლომ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვარის შემდეგაც პირებს დაგისრებული ჯარიმის გადაუხდელობის გამო ქონება დაუღადაღეს. დაყადაღების თემას ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. პოლიტიკური პარტიებისთვის 10 შემომწირველის დაყადაღებული ქონების აუქციონზე გატანის პროცედურა დღეს 15 საათისთვის იგეგმება. დანარჩენი 6 შემომწირველის ქონება კი აუქციონზე 6 აგვისტოს გავა. ერთ-ერთი მათგანი, ვისი ქონება ჯერ დააყადაღეს, შემდეგ კი აუქციონზე გაიტანეს, გახლავთ ავთანდილ დავითაძე. ის აცხადებს, რომ სასამართლო მას არანაირი საშუალება არ მისცა იმისა, რომ აღნიშნული თანხის წარმომავლობა დაემტკიცებინა. ეს არის დაშინების პროცესი. სასამართლოს ამ კონტროლის პალატას რომ დონებოდა, რომ მტკიცებულებები დროულად წარგვედგინა და დაინტერესებული ყოფილიყო ამ საქმეში, რაიმე მტკიცებულება ენახა, ჯერ კიდევ კონტროლის პალატა მოგთხოვდა სასამართლო პროცესამდე. თუ ვალდებულია კონტროლის პალატა მოიძიოს ყველა ის დოკუმენტი, რომელიც ჩემს ოჯახს ეხება, შემოსავლის მხრიდან. არა, არა ინტერესებს და ადგოდა პირდაპირ გადასცა სასამართლოს კონტროლის პალატამ. დაჯერიმებული შემომწირველების უფლებებს რამდენიმე ადვოკატი იცავს, მათ შორის არის ალექსანდრე ბარამიძე. ის აცხადებს, რომ ეს პროცესი არის აბსოლუტური უკანონობა და აღნიშნულს პოლიტიკურ ანგარიშსწორებას უწოდებს. მთელი ეს პროცესი ადასტურებს რაოდენ სასტიკია კანონი ამ ქვეყანაში პოლიტიკური მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ. კანონს გულისხმობ, რამოდენიმე ათასი შემოწირულობისთვის ეს ადამიანები ხა ისჯებიან იმითი, რომ შეიძლება უბრალოდ გამოყრეულნი იყვნენ ქუჩაში თავიანთი სახლებიდან. შეგახსენებთ, რომ პოლიტიკური პარტიებისთვის დაუსაბუთებელი თანხის გადარიცხვის მოტივით აუდიტის სამსახურმა საქალაქო სასამართლოს მიმართა 17 პირის დაჯარიმების მოთხოვნით. საქალაქო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება დააკმაყოფილა და გადარიცხული თანხის 5 ოდენობით 17 შემომწირველი დააჯარიმა. მათ შორის ერთ-ერთი არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი ბეჟან ოდიშვილი. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ჯარიმის თანხა სავარაუდოდ 25000-დან 150000-ამდე მერყეობს. რაც შეეხება დღევანდელ აუქციონს, ჯარიმების გადაუხდელობის შემდეგ სრული ქონება აუქციონზე დღეს და 6 აგვისტოს გავა. დიდი მადლობა, თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.